მოგესალმებით, დღეს წარმოგიდგენთ Xiaomi-ს ესეთ მადუღარას. Მისი ზედაპირი არის თეთრი ფერი, რაც ხელს უწყობს იმას, რომ წყლის წვეთები არ დარჩეს ლაქებად. შიგნიდან მისი მოცულობა არის ლიტრა ნახევარი. Სრული ადუღებისთვის მას ჭირდება დაახლოებით 5 წუთი, ხოლო დუღილის მიმდინარეობა არის დაახლოებით 30 წამი. Შიგნიდან არის მისი გარსი ალუმინის, რაც ხელს უწყობს, რომ ტემპერატურა უფრო დიდი ხნით შეინარჩუნოს.